ჩვენ ვიბრძვით რისთვის? რომ ჩვენი ქვეყანა არ დაემსგავსოს რუსეთის ფედერაციას, ხო? არჩევნები ტარდება რუსეთში? ეს უნდა კელი დეგნას. ტარდება. კელი დეგნას უნდა სტაბილურობა. გასაგებია, რომ უნდა სტაბილურობა. მისასალმებელია სტაბილურობა, როდესაც უნდა. მაგრამ არა იმის ხარჯზე, რომ თავისუფალი არჩევნები არ ჩატარდეს, არა იმის ხარჯზე, რომ იდევნებოდეს პოლიტიკური ოპოზიციური ლიდერები და არა იმის ხარჯზე, რომ თავისუფალი სიტყვა იზღუდებოდეს და შემდეგ. ქვეყანას მართავს ოლიგარქი, რასაც თქვენც ვერ უარყოფთ, ვერც პოსტივი, ვერც მაესტრო, ვერც უკვე რუსთავი ორი და ვერც ტელეკომპანია იმედი. გავიგე, მაგრამ რო არ მართავდეს, მეტყველთ რომ არ მართავს. ქვეყანაში რომ არჩევნები არ ტარდება, ქვეყანაში არჩევნები რო არ ტარდება, ხო, არ ჩატარდა სამწუხაროდ. ამას ვერც თქვენ უარყოფთ, ხო? ქვეყანაში რო ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერები და მედია მენეჯერები იდევნებიან შეთითმილი პოლიტიკურად მოტივირებული საქმეებით, ხო? ამასაც ხო ვერ უარყოფთ. ამ ყველაფერს თუ შევხედავთ ჩვენ როგორც ნორმას და მივიღებთ როგორც პროზაულ მოცემულობად, ხო? ეს ყველაფერი დღეს და ხვალ და ზეკ კი არ მოხდება მხოლოდ, მოხდება ძალიან მრავალი წლის განმავლობაში. რაც არც მე მინდა, არც ჩემ შვილს უნდა, არც თქვენ გინდათ და არც შენ, არც შენ. ამიტომ ნებისმიერი ადამიანი, ვინც არ უნდა იყოს, ვინც ამბობს, რომ ქვეყანაში ოლიგარქი არ მართავს, ქვეყანაში არჩევნები, მაგალითად არ გაყალბებული არ გაყალბებულა, ხო? კრიტიკას დაიმსახურებს, ოღონდ კრიტიკასა და თავდასხმას შორის არის უდიდესი განსხვავება.